X-Factoria. Номери პირველი მუსიკალური ტელემოვლენა. ჩვენ ნახეთ კასტინგები. აღმოაჩინეთ საუკეთესოები. გამართლა ახალმა კატეგორიებმა. ნახეთ 4 სკამის დრამატული კონკურსი. და 4 რჩეული ყველა მენტორის გუნდში. მენტორებმა უკვე გააკეთეს ის, რაც მხოლოდ მათი გადასაწყვეტი იყო. დღეიდან X-Factori უკვე პირდაპირ ეთერში. გადაწყვეტილების მიღებაში უკვე მაყურებელი ერთვება. ეს ფენ სოფოს და გიორგის არჩევანის წინაშე დააყენოთ. აი ხო დამერხა ოღონდ მაგრასთან. მოემზადე. X-Factori იწყება. დაიწყებოდა ლაივ კონცერტები. გიორგი, მე შენზე უფრო მეტად ველოდებოდი ამ ყველაფერს და ძალიან მიხარია, რომ დღეიდან 10 კვირის განმავლობაში ყოველ ორ შაბათს ვიქნებით იქამდე, აქ სანამ X-Factori-ის გამარჯვებულს არ ავირჩევ. ჩვენ აუცილებლად უნდა ვთქვათ, რა მოხდება დღეს. დღეს ჩვენთვის ორი კატეგორია იმღერებს და ესენი არიან: გოგონები და ბიჭები. სოფოს და გიორგის კატეგორია და ახლა უკვე დაგადრო, რომ ხუხარი აპლოდისმენტების ფონზე შევეგებოთ X-Factori ჟიურის მასაზე. ყველაზე პირდაპირი და ექსცენტრიული მომღერალი ანრი ჯახაძე. ანრი ჯოხაძე, შეხედე, ხელთათმანები არ დაავისხდა. და წითელი შარვალი როგორ უხდება? რას ლაპარაკობს? უკავებშია გადაწყვეტილი. ბავშვების მენტორი ანრი ჯოხაძე, მიესალმეთ. უნიჭიერესი და ულამაზესი მომღერალი სოფონი ჟანაძე. ვაუ, რა სილამაზე მოემართება ჩვენკენ. დარაჩეულებრივად გამოიყურება, რა შეფერუსკა? ძალიან ლამაზია, ძალიან ლამაზია ნამდვილად. გოგოების მენტორი, სოფონი ჟანაძე. შარშანდელი სეზონის გამარჯვებული მენტორი. ყოველთვის საყარელი. თანდაგოდუაზე. შედა როგორი ოვაციები წდება დარბაზი, რუსკა? რა ლამაზია თამთა დღეს. კიდევ ერთი უშვენიერესი მენტორი მოემართება თქვენკენ. ჯგუფების მენტორი თანდაგოდუაზე. ძალიან კაცრი და სამართლიანი ტელეწამყვანი გიორგი გაბუნია.
ბიჭკა. თუმცაღა სიმკაცრე ახლა არ ეკობა რომ მოემართება ჩვენკენ. ხო, ხოლოდ სამართლიანობა აწერია სახელზე. სიმკაცრე დატოვა სახლში. ბიჭების მენტორი გიორგი გაბუნია. მაშასე ჟიური უკვე ადგილზეა, გამარჯობათ, მოგესალმებით. ფანტასტიკოდ გამოიყურებს ყველანი და რუსკა. მოდი ახლა ვთქვათ, დღეს გოგოების და ბიჭების კატეგორია თანმიმდევრობით იმღერების სცენაზე. ანუ თითოეულ გოგოს მიენიჭება თავისი ნომერი და როდესაც ეს კატეგორია სცენაზე მაშინ დარეკავთ. მას შემდეგ რაც ოთხივე კონკურსანტი იმღერებს შეჯამდება შედეგები და ის ერთადერთი რომელსაც ყველაზე მეტი ხმა ექნება გარანტირებულად გადავა შემდეგ ეტაპზე, ხოლო იმ სამი კონკურსანტიდან სამწუხაროდ, მაგრამ მენტორს მოუწევს ერთ-ერთი სახლში გაშვება. მაშასე სოფო და გოგონები! სოფო და გოგონები! სოფო და გოგოები. მარიამ ივარდავა. 0-9-3-300-301. დიკო მოსემღვდლიშვილი. 0-9-3-300-302. ნინი ბრეგვაძე. 0-9-3-300-303. ლინდა ადამიანი. 0-9-3-300-304. კატეგორია გოგოები. ამ წამიდან ხმის მიღება დაიწყო. ანუ უკვე დაიწყო ბრძოლა გამარჯვებისთვის და დღეს პირველად უნდა ვთქვათ, რა პრიზს მიიღებს X ფაქტორის გამარჯვებული. აბა მითხარი. დეველოპერული კომპანია ორბისგან საჩუქრად მიიღებს აპარტამენტებს ბათუმში, ახალ კომპლექსში ორბი ბიჩ ტაუერ, რომელიც მდებარეობს ბათუმის ზღვის სანაპიროზე. ეს არ არის მხოლოდ უძრავი ქონება, ეს ამავდროულად არის გარკვეული შემოსავალიც, ხო? სტაბილური შემოსავალი. სტაბილური შემოსავალი და ჩვენ კიდევ ბევრი პრიზები გვაქვს, რომელსაც თანმიმდევრობის გეტყვი და რუსკა, მე მგონი დროა რომ დავიწყოთ, არა? დავიწყოთ აუცილებლად, გიორგი, დავიწყოთ, მაგრამ ჯერ უნდა გადავინაცვლოთ ჩვენი წამდგენის მაქტის ოთახში, სადაც იმყოფებიან ჩვენი კონკურსანტები და ასევე ჩვენი ახალი თანაწამყვალები. გიგო და თათუკა, მიესალმეთ. გიგო და თათუკა, მოგესალმებით. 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 რაკეთ დღეს პირველი იმღერებს სოფოს კატეგორია გოგოები და ვინ იქნება გოგოების კატეგორიდან პირველი კონკურსანტი, ამას მეტყვი. პირველი კონკურსანტი არის მარი. მარია, მოდი. რაღაცა საოცარი კოსტიუმი აწია მარიამ, დარწმუნებული ვარ, რომ სანახაობაც ასეთივე საოცარი იქნება. გამაგარი. გიგო, მოდი, კითხოთ, რას იმღერებს მარიამ. და დღეს რას გიმღერებთ? დღეს ვიმღერებ Eurythmics-ის Sweet Dreams. ძალიან მაგარი სიმღერაა, ხა? მაგარი სიმღერაა. მე გრიგები. მე ვინდა მიმართ მაყურებელს, განსაკუთრებით კი მარიამის გულშემატკივარს, თუ გსურთ რომ ეს ძალიან მაგარი გოგო დარჩეს ჩვენთან და იყოს ძალიან დიდხანს, დაურეკეთ რაც შეიძლება მეტი, იმიტომ რომ დღეს ერთი ვინც ყველაზე მეტ ხმას მიიღებს, გარანტირებულად გადავა შემდეგ ტურში, ხოლო დანარჩენი სამიდან მენტორს მოუწევს აირჩიოს ერთი, რომელიც დატოვებს პროექტს. გიგო, მოდი გავიგოთ მარიამის ნომერი. დღეს რა ნომერია? ჩემი ნომერი არის 0-9-3-300-301. სწორედ ამ ნომერზე უნდა დაურეკოთ მარიამს იმისთვის, რომ ის გადავიდეთ შემდეგ ეტაპზე და მე როგორც ვიცი, შენ და შენი მენტორი იმყოფებოდით კაჭრეთის ამბასადორში, სადაც მიიღე რჩევები სოფოსგან, რაღაცა მოემზადეთ პირველი ლაივ კონცერტისთვის, სწორედ ამაზე იქნება ჩვენი ვიდეოები და გიგო, მე მგონი ის დრო არის, რომ მარიამი ნელ-ნელა გავაცილოთ სცენისკენ, უსურვოთ წარმატება და მანამდე რა უნდა ვნახოთ? ვიდეო. ყველაზე ალბათ დაძაბული ტურის წინ მე გადაწყვეტა ჩემი გოგოებთან ერთად ძალიან ისეთ მშვიდ გარემოში წამოსულიყავით, რომ უკეთესად დავლაპარაკო, ფსიქოლოგიურად მოამზადო, ესე ვთქვა, იმიტომ რომ მართლა ძალიან ნერვიულობენ და ძალიან მესმის მათი. გაბუნიას გოგოების გუნდში შეხვედრა, მაგრამ ვერ მივარ თვით რა რაიმე, მაგრამ ყველაფერი ყველა მენტორს უნდა, ყველაფერი ისე მოარგო.
მარიამი ძალიან პატარა რომ არის ის რომ სკოლის მოსწავლეა ეს ეთყობა ასე თქვა თუ როგორ მიყურებს მე რაღაცნაირად თითქოს აი სკოლაში მასწავლებელს რო უყურებო უსლი არ მომყვეს დეკორაციაში დაივიწყე მოყვება იმ შემთხვევაში თუ იფიქრებ მაგაზე და ფეხები აგიკანკავდება მე რე შენ გეშინია კიდე დაბალი ნოტების საერთოდ არ აბაქსანო დაბალი ნოტები გამოგდეს პირიქით პირიქით ეს მომწონს რა ხა ექსპერიმენტია შენი სტილი რაც უკვე ვაჩვენეთ ახლა სხვანაირად არის განსხვავებულია და ვაჩვენებთ რომ აი რამაგრები ვართ კიდე სხვა რაღაცაში შეშინებული თვალებით გონია რომ 200 დაუწერ მაგრამ ეს არ არის სენსინ მე ვიცი ხოლმე ეს ამოვისუნთქავ ხოლმე რაღაცნაირად კიდე უფრო მაგრა ხო და ყველაფერი ისე კარგად მღერის რომ მუსიკაში ნამდვილად ათავსანია მარიამ ივარდავა არაჩვეულებრივი. ძალიან ლამაზი ხარ და ძალიან მაგარი გოგო ხარ. და გადავიდეთ ჩვენი ჟიურის წევრებთან. ანდრი, მოდი შენით დავიწყოთ. ო. მარიამ. მე არ ვიცი, ხა ცოტა გამიჭირდებათ ამ პირველი შეფასება პირველ ლაივ შოუზე.
ძალიან საპასუხისგებლოა, ისევე საპასუხისგებლო, როგორც შენი გამოსვლა იყო, შენ გახსენი დღეს პირდაპირ ეთერში, ეს ფანტასტიკური პროექტი. არაჩვეულებრივი იყო, უშეცნობო ნამღერი და რამაც გამაგიჟა, ეს იყო ისე შეხვედი ამ პერფორმანსში, რომ ცოტა გამოსვლა გაგიჭირდება. ბრავო! გაგიჟებული ვარ. გიორგი ტრაუ. პირველ რიგში შევაფასებ მთლიანობაში დადგმა იყო არაჩვეულებრივი და ძალიან მიხარია, რომ ჩვენ სწორედ ასე დავიწყეთ ჩვენი პირველი ლაივ კონცერტი. დიდი მადლობა ამისთვის მოცეკვავეებს და ჩვენს ქორეოგრაფს და ახლა გადავდივართ თვითონ მარიამზე. მარიამი იყო ძალიან კარგი, მაგრამ მე მომეჩვენა, რომ ოდნავ შენ საკუთარ თავში ბოლომდე არ იყავი დარწმუნებული. შეიძლება იმის გამო, რომ პირველი იყავი და რა თქმა უნდა ძალიან ნერვიულობდი და ამის გამო მე ცოტა დამაკლდა მეტი დამაჯერებლობა შენგან, მაგრამ მთლიანობაში ეს იყო არაჩვეულებრივი. ბრავო, შენ ძალიან კარგად გახსენი ჩვენი პირველი კონცერტი. მადლობა გიორგი. გამიგებოდა რომ დაეწყო გიორგის, იმიტომ რომ მაშინ მიხვდებოდა თუ რამ ხელა საპასუხისმგებლო საქმე ქონდა ახლა მარიამს და როგორ ნამდვილად უშეცდომოდ და აბსოლუტურად მე შენიშვნა არ მაქვს, ისე ძალიან მაგრაში ასრულა, არ ვიცი შენ ალბათ უკეთესად ერკვევი მუსიკაში. ამიტომ შეიძლება, ვინ იცის. და მინდა ვთქვა რომ ფანტასტიკური შოუ იყო, აი ესეთი გამოსვლები აქვთ ნამდვილ სუპერსტარებს მსოფლიო მასშტაბის. ძალიან მაგარი პერფორმანსი იყო. დიდი მადლობა ამისთვის მარიამ. სუპერსტარებსო გაიგე. თამთა, შენ შეფასები და არაჩვეულებრივი იმდენჯერ გაისმა, რა დავამეთ, დავამატო არ ვიცი. ან მომეხმარეთ სხვა სიტყვა თუ არსებობს. ამას შეუდარებელი. შეუდარებელი იყავი მარიამ, არაჩვეულებრივი შოუ იყო და მე ჩემთვის ეს პირადად აღსანიშნავია, რომ ესეთი შოუ ჩვენ მე არ მინახია პირადად. სულ აქ არ ვარ, მაგრამ არც შარშარ მინახავს ესეთი შოუ და წელს ესე თუ გაიხსნა, მე არ ვიცი შემდეგ რა გველის. ყოჩახ, მე სოფოსი არ იყოს და საერთოდ შეცდომა ვერ ნახე. გავოცდი კიდევაც იმდენად იყავი ხასიათით ამ ყველაფერში, რომ ძალიან ძალიან მომეწონა ყველაფერი, ყველაფერი. ყოჩა ყველას ერთად. ძალიან დიდი მადლობა ჟიურის, მე კი შეგახსენებ, რომ იმისათვის, რომ მარია მივარდავა დარჩეს პროექტში, აუცილებლად აიღეთ თქვენი მობილური ტელეფონები და დაურეკეთ მას ნომერზე 093-300-301. მაგთი ჩვენმა წარმდგენმა ამის საშუალება ნებისმიერი ქსელის აბონენტს მისცა, ასე რომ იაქტიურეთ, დარეკეთ და დააფიქსირეთ თქვენი არჩევანი. მე შეგახსენებ, რომ 4 კონკურსანტიდან ვინც ყველაზე მეტ ხმას მიიღებს, ის გარანტირებულად დარჩება პროექტში. ხოლო დანარჩენი 3 კონკურსანტიდან კი უკვე მენტორს მოუწევს, რომ ერთ-ერთი გაუშვას სახლში. გავაცინოთ სცენიდან აპლოდისმენტებით მარიამ ივარდავა. და სანამ გავიგებდეთ ვინ არის ამ კატეგორიის შემდეგი კონკურსანტი, აუცილებლად გეტყვით, რომ ჩვენი ოლიმპიური მეგობარი არის ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი თბილისი 2015 და აი ისინიც 2015-ის მოხალისეები. მოგესალმებით. მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. კიდე გყავთ ჩვენ სტუმრები, იცი? მართლა ვიცი. დიახ. ჩვენი მხარდამჭერების გუნდი X-Team. ამის ყველაზე მაგრა გიჟდება X-ფაქტორზე. ანუ ყოველ ლაივ შოუზე ჩვენთან ერთად იქნებიან. მოგესალმებით. მეც მინდა ესეთი X-ი კირქები მქონდეს, იმიტომ რომ მეც ძალიან მიყვარს X-ფაქტორი და მოდი გადავინაცვლოთ მაგთის ოთახში გიგოსთან და თათუკასთან. მოგესალმებით. კიდევ ერთხელ და არ შემიძლია არ აღნიშნო, როგორ მაგრად დაიწყო კონცერტი. გადარეულები ვართ, ყველა დარწმუნებული ვარ, სრულიად საქართველოს გვიყურებს ტელეეკრანთან, მაგრამ ვინც ეკრანთან არ არის, ის აუცილებლად გვიყურებს მაგთის ინტერნეტით. გიგო, მოდი მითხარი, ვინ არის შემდეგი კონკურსანტი? შემდეგი კონკურსანტი არის TikTok. TikTok მოდი ჩვენთან. ტიკო, რომელიც ისე მაგრად გამოიყურება, რომ არ ვიცი, აი რა კომპლიმენტი გითხა. ძალიან ლამაზი ხარ მართლა. ლამაზი ხარ? გიგოთ მეტახობა. გიგო, მოდი გავიგოთ რა სიმღერებს ტიკო. დღეს რა სიმღერებს? აა მე გიმღერებს ნენსი სინატრას Bang Bang. Bang Bang. აი ეს რაღაცა მეცნობა. მეგონტეი გაჩდები. ძალიან მაგარი სიმღერა შეურჩევია ტიკოს და მის მენტორს. მე კი მიმართავ ტიკოს გულშემატკივარს, თუ გსურთ რომ ეს ძალიან მაგარი გოგო დარჩეს პროექტში, აუცილებლად დაურეკეთ რაც შეიძლება მეტი, იმიტომ რომ დღეს ის ერთი, ვინც ყველაზე მეტ ხმას მიიღებს, გარანტირებულად გადავა შემდეგ ტურში, ხოლო დანარჩენი 3-ისგან მენტორს მოუწევს აირჩიოს ერთი, ვინც სამწუხაროდ დატოვებს პროექტს. ტიკო, მოდი, გითხარი შენ ნომერი, ხო გიგო? დღეს რა ნომერია? ჩემი ნომერია 093-300-302. 093-300-302. სწორედ ამ ნომერზე უნდა დაურეკოთ ტიკოს და გიგო, მე მგონი მოვიდა და რომ ტიკოს გადავცეთ მიკროფონი, უსურვოთ წარმატება და ჩვენ წინ რა გველოდება? ვიდეო.
ჯეირანი. Тико არის ისეთი, როგორც უნდა იყოს დივა, ესე ვფიქრობ. კლასიკური პოპ დივა, იმიტომ რომ მას აქვს აი ეს ყველაფერი, მისი ეს ლამაზი ქალური ფორმები, ყველაფერი, რომელიც მოწონს ძალიან ბევრს. ყველანაირად უნდა იყო ძალიან მობილიზებული, ძალიან მომზადებული და არიფიქრო იმაზე მომავალში რა მოხდება, იმ წამს, იმ კონკრეტულ მომენტში უნდა მონუსხო მთელი დარბაზი. აქ დავსხდეთ ხო? მაგარი არა აქ. ძალიან მაგარი. ძალიან მრავალფეროვანი სიმღერა აქვს, ისეთი რომ ბევრი რაღაცის ჩვენება შეუძლია ემოციურადაც, ხმითაც და ამიტომ ამაზე რა თქმა უნდა ნერვიულობს. თავი როგორ დავიწყებ? აი თუ ვიგრძენი რომ კარგად დავიწყე, ვიცი რომ ბოლომდე ყველაფერი კარგად წავა. დაწყება ყოველთვის რა თქმა უნდა რთულია, მაგას ახლა კონკრეტულ რჩევას რომ არ ინერვიულო, როგორ ვერ მოგცე, მაგრამ რანაირად არ უნდა ინერვიულო. თუ გინდა კონიაკი დავლიოთ ერთად, გასულამდეთ, შენც არ ინერვიულო. მის რომ ახლა აი ამ ლაივამდე მოვედი ყე უბრალოდ უფლება არ მაქვს რომ პირველივე ლაივზე დავტოვო პროექტს და ამიტომ მართლა უფლება არ გაქვს რომ არ გამიმართლო იმედები. მისი მსმენელი შეიძლება იყოს ძალიან პატარა ასაკიდან დაწყებული დიდ ძალიან დიდ ასაკამდე დამთავრებული ალბათ უფრო მამაკაცების ესე ვთქვათ და ამიტომ აი ამაზე უნდა იმუშაოს რომ მამაკაცები მოხიბლოს ესე ვფიქრობ. ყველაფერი ყოველთვის გამოგდეს, ასე რომ ამჯერადაც მემჯერა შენი. Всё, გიყურებს შენ მაყურებელი და უნდა იყოს ბოლომდე დატვირთული. თიკო მოსემღვლიშვილი. Bam, bam, I hit the ground. Bam, bam, the rubble sound. Bam, bam, my baby shut me down. I was five and you were six. We both rehearsed as mad as sticks. I was black, you were white. ბი რუსკა რა სიტყვი? მე არც ვიცი რა ვთქვა აპლოდისმენტების გარდა არაფერი არ დამჩენია და დავიწყოთ ჟიურის შეფასება. გიორგი, გისმენთ.
პირველ რიგში უნდა აღნიშნო და ამაში დამეთანხმება მთელი დარბაზი, რომ თიკო ძალიან ეფექტურია სცენაზე და ჩვენ უკვე ნანახი გვაქვს, რომ ძალიან ეფექტურია ეკრანზე. აგრეთვე სიმღერა რთული იყო, არ ვიცი მე მუსიკოსი არ ვარ, მაგრამ ალბათ რთული იყო და მე ასეთი შთაბეჭდილება დამრჩა და სობომაც თქვა, რომ ძალიან ბევრი რაღაცის გაკეთება შეეძლო თიკოს ამ სიმღერაში. მე გულწრფელად ვიტყვი, რომ ცოტა დამრჩა შთაბეჭდილება, რომ რაღაც რაღაცები არეულიყო, ცოტა გაუგებარი ჩემთვის, როგორც რიგითი მაყურებლისთვის და მსმენელისთვის. დამრჩა შთაბეჭდილება, რომ შენ ბოლომდე არ გააკეთე ის, რისი გაკეთებაც შეგეძლო. გულწრფელად გეტყვი. მე გონია, რომ ვუსმენდი ახლა ერთ-ერთ აუტსაიდერს. მე ასე მგონია. გადავინაცვლოთ სოფოსთან. მენტორი ეთანხმება გიორგის? მე მგონი სპეციალურად აკეთებს ამას. ნერვებს გიშლის. ნერვები აუშალოს ყველას, არა მარტო მე, იმიტომ რომ რაღაცა სტრატეგიული არის ახლა. მე მაინტერესებს გიორგი, ესეთივე მკაცრი და კრიტიკული თუ იქნება თავისი კატეგორია რო გამოვა და მე რომ ნახავთ შენს ობიექტურობას. რა თქმა უნდა. იმიტომ რომ მე არაფერი არ დამაკლდა, მე იმიტომ ავდექი ფეხზე რომ ზუსტად ყველაფერი გააკეთა ისე როგორც საჭირო იყო. იყო ძალიან ორგანული, იყო ვოკალურად, ნუ მისი შეფასება ალბათ დამეთანხმებით და აღარ არის საჭირო, იმიტომ რომ ყველაფერი თქვა ამან ამ სიმღერით. ძალიან მაგარი გამოსვლა იყო და ერთმა ადამიანმა შეძლო ის, რომ აბსოლუტურად ჩართული ვიყავი ბოლომდე. მე არაფერი არ ჭირდებოდა, არც სხვანაირი გაფორმება, აი ერთი ცალი იდგა და აბსოლუტურად ყველა მონუსხა, როგორც დამპირდა რომ იზამდა ქნა. აგრი, შენ რას გვეტყვი როგორც მომღერალი? როგორც მომღერალი ვიტყოდი. ბევრამეს ვიტყოდი. ან დიდალამაზი ხარ, როგორ გიხდება ეს თვალ? ორშია, დღეს მაჩუქეს საფილოში თქვა თქო. ხო, და ეხა კარგად შეაფასე, ძალიან გთხოვ ამ კომპლიმენტის შემდეგ. ხო, არა, ნუ რა, მე თიკოზე ვგიჟდები, ისე მომწონს მისი ნამღერი. ნუ გარეგნობაზე მე ვფიქრობ, რომ ნუ ბიჭები განსაკუთრებით დამეთანხმებით, იდეალური ქალი დგას სცენაზე. დაგეთანხმები, აკავა, დაგეთანხმები, რას მელაპარაკები? რაც შეეხება სიმღერას, მე ვთვლი, რომ დღეს საქართველოში ერთ-ერთი საუკეთესო ვოკალისტია და მეტი რა ჭირდება ამ სცენას, არ ვიცი. ბრავო თიკო, ძალიან მაგარი გოგო ხარ. თანთა გისმენთ, როგორ შეაფასებდი, როგორც მომღერალი? მე ძალიან მომწონს თიკო. ოდნავ ნერვიულობდა თავიდან და ეს ლოგიკურია, მე არ დავიწყებ არც ნოტებზე ლაპარაკ საერთო ჯამში. ერთ-ერთი ჩამოყალიბებული ბა ჩამოყალიბებული X ფაქტორია ჩემი თვალსაზრისით თიკოში და იმედია გადავა შემდეგ ლაივებზე და დარწმუნებული ვარ უფრო მეტის მოცემა შეუძლია და გვაჩვენებ შემდეგ ლაივებზე დანარჩენს რაც შიგნით აქვს. დიდი მადლობა ჟიურის, მე კი მაყურებელს შევახსენებ. იმისათვის რომ თიკო დარჩეს პროექტში აუცილებლად აიღეთ თქვენი მობილური ტელეფონები და დაურეკეთ მას ნომერზე 093-300-302 მაქტიმ ჩვენმა წარმდგენმა. ამის საშუალება ნებისმიერი ქსელის აბონენტს მისცა, ასე რომ დააქტიურეთ, რომ მერე გული არ დაგწყდეთ. არ დაგწყდეთ. ხანი ყოველი ხმა არის გადამწყვეტი. მე შეგახსენებთ, რომ 4 კონკურსანტიდან ვინც ყველაზე მეტ ხმას მიიღებს, ის გარანტირებულად დარჩება პროექტში. ხოლო იმ სამი დარჩენილი სამი კონკურსანტიდან ნებისმიერი შეიძლება გავარდეს პროექტიდან და ამას უკვე გადაწყვეტავს მენტორი. მაშასე. გავასილოთ სცენიდან. თიკო ბოსემყლიშვილი. როგორი გოგოა თან, როგორი გოგოა. და მე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია უნდა ვთქვა გიორგი, შეიძლება? კი, რა თქმა უნდა. სუპერმარკეტების ქსელი ფრესკო ფინალზე გამოავლენს ფრესკოს მომხმარებლის რჩეულს და გადასცემთ გრანდიოზულ პრიზს ფრესკოს მომხმარებლისგან. წარმოგიდგენია? არა, ჩაოლებრივია, მე თუ მკითხავ. და ძალიან მაინტერესებს რა ხდება მაქთის ოთახში. მეც მაინტერესებს. დიდო, დათუკა. ხედავს რა ხდება მაქთის ოთახში? გოგოების კატეგორიდან ორი კონკურსანტი დაგვრჩა და შემდეგი ვინ არის? მეტყვის გიგო. კონკურსანტი არის ნინი. ნინი მოდი ჩვენთან. ძალიან ენერგიული და ძალიან მაგარი ნინი და ძალიან საყვარელი რაც თავარია. როგორ მაინტერესებს რა სიმღერებს? ერთი სული მაგ გავიგო გიგო, მოდი ვკითხო. დღეს რა სიმღერებს? მაგიკოს საკვე.
მე მიმალავენ, როგორ დარბაზნები. ო, მიმალავ, რო გავასწენეზე ხომ მეტყვი. კი. მერე მეტყვი, ძალიან კარგი და მიმართავ ნინის გულშემატკივარს, თუ გსურთ რომ ეს ძალიან მაგარი გოგო დარჩეს ჩვენთან და დიდხანს იყოს პროექტში ან სულაც გახდეს X-Factor 2015, დღეიდან უნდა დაიწყო ხმების მიცემა, იმიტომ რომ დღეს თუ ნინი მიიღო ძალიან ბევრი ხმა, ის იქნება კატეგორიის ლიდერი და გარანტირებულად გადავა შემდეგ ტურში და მე ძალიან მინდა რომ ასე მოხდეს. გიგო, მოდი ვკითხოთ ნინის ნომერი. რა ნომერია დღეს? 093333. დაურეკეთ ნინის, რა შეიძლება ბევრი, ხო? და მე მგონი გიგო არის ის დრო, რომ ნინის გადავცეთ მიკროფონი, ვუსურვოთ წარმატება. ძალიან მაგრა იმღერე და ჩვენ რა გველოდება წინ? ვიდეო. ვიდეო. ეხლა მე ამ ბურთს თუ ჩავაგდებ იმ კალათაში. ესე იგი პირველ ლაივზე არ გავარდები. ნინი მგონია რომ ყველაზე cool გოგოა მთელ პროექტში. გოგო, გადავედი. რას დადიხა შენ? რა ვიცი, გავერთე ცოტა. უნივერსალური ტალანტია, მგონია რომ ყველაფერი ერთნაირად კარგად გამოსდის. ეს ბურთი გახკია, უნდა გაიტანო, უნდა გაიტანო ხალხში, უნდა გაიტანო ის გოლი. მოდი ჯეირანი მინ გავარდე. მოდი, მოდი. ჯეირანი ძალიან ისე თქვა მშრომელი არის და დაუღალავი და რამდენჯერაც არ უნდა ამღერო, მილიონჯერ ერთნაირად კარგად იმღერებს ისეთი ესეთი მაგარი გოგოა. ცოტა გიჟია. როგორ იცხარ შენ? ხო არ ვიგონებ შენ პერსონა. ხარ იგეთი, ხო? და ესეთი უნდა იყოს ბოლომდე. ძალიან დიდი შანსები აქვს, რომ ბოლომდე იბრძოლოს გამარჯვებისთვის. ეხლა ყველაფერი არის ხალხზე. არა მარტო ხალხზე. არა, ხო, ხო. ნინი ბრეგვაზე! For every kid who wants they ever did worship the one, they just get and accept that I rap as an emo or anyone similar like you are the reason that I make this song. And everything you're scared to say, don't be afraid to say no more. From the day forward, just let the mayhem start. Take it with a grain of salt and eat the fucking faces up. The legend of the angry blind lives on through you when I'm gone. It's sudden and dark, the past lost in space. You love me.
ჩვენ დღეს, აბა? მენტორი ფეხზეა. და მოდი დავიწყოთ ამ cool gogos შეფასება. დავიწყოთ ანრით. ო, რა ცეცხლი დაანთენინი. ესე იგი, მე არ ვიცი ამ ადამიანს სად მოუძებნო ხოლმე ნაკლი, იმდენად მრავალწახნაგოვანი ხელოვანი მომღერალი ხარ. ძალიან მომწონ ხარ. ძალიან, ძალიან მაგრა გამოვიდა, მაგრამ ერთი შენიშნა მაინც უნდა გითხრა. სანამ რიტმი არ შევიდა, ანუ რიტმმა გადაგარჩინა. აი, ნუ აი თავიდან ცოტა ემოციის თავმოყრა გაუჭირდა, მესმის ნერვიულობის ამბავი, მაგრამ შენ წინატურებში იმხელა ეფექტი მოახდინე ამ დარბაზში, რომ ამ შემთხვევაში ნუ ცოტა კრიტიკული ვიქნები, მაგრამ იცოდე რომ ვგიჟდები შენზე. მადლობა ანრი. თამთა. ჩემ ცოდვას ვიტყვი რა. ვით ბატონო მე რას მიყურე? ხო მომეწონა ძალიან მარიამი და თიკო, მაგრამ ნინი მე მგონი ყველაზე ძალიან მომეწონა და ვერ დავმალა. იცი რატომ? ძალიან თავდაჯერებულია, ოღონდ სწორა თავდაჯერებულია. არაფერი ზედმეტი ამაში არ არის და კომფორტულად გრძნობ. შენი აზრით ყველაზე კომფორტულად გრძნობ თავს ამ სცენაზე, მიუხედავად იმისა, რომ ოდნავ ნერვულობა გეტყობოდა, ისეთი კარგი ხარ, აი მართლა საერთაშორისო თუ როგორც თქვი, სობ ზუსტად ეგეთი გოგო ხარ. მე აღსავანებული ვარ, მართლა ძალიან მომეწონა. თავის დადგმით, შენი ცეკვით, ყველაფრით. მადლობა თამთა. მკაცრი და სამართლიანი გიორგი რას გვეტყვის? მე გეტყვით იმას, რომ მე ვთვლი, რომ აი ასეთი უნდა იყოს სწორედ ამ პროექტის ლიდერი. მე ნინიში ძალიანაც რომ შევეცადო, ძალიანაც რომ შევეცადო, ვერანაირად აუტსაიდერს ვერ დავინახავ, ვერ ვხედავ ვერც რითმს, ემოციის ხარვეზებს, ვერაფერს ვერ ვხედავ. მე ნინის მრავალხრივი ნიჭის შესახებ ისედაც ძალიან ბევრი ვიცოდი, დღეს უკვე დაამატა მან ცეკვაც და ესე ამატებს და ამატებს და ბოლოს რას იზამს არ ვიცი. ძალიან დიდი შეცდომა იქნება ჩემი აზრით, ნინი რომ არ მოხდეს ლიდერებს შორის კი არა, და რომ არ იყოს ლიდერი პირდაპირ დღევანდელი გოგოების კატეგორიის. როგორც იქნა სამართლიანობა მიზეიმა ამ შემთხვევაში და მადლობა გიორგის, რომ სწორად შეამჩნია ეს ყველაფერი და მართლა ზუსტად აღწერა ნინის, იმიტომ წამოუდექი ზუსტად ფეხზე, რომ მართლა სუპერ ყველაფერი ერთად გააკეთა. აი ყველაფერი მართალია გიორგი, ვეთანხმები. აი ყველაფერი დალაგებული იყო მართლა, აი ყველაფერი თავის ადგილას. ყველაფერი იყო თავის ადგილას და შენ ეს გააკეთეს სუპერ 10-იანზე კი არა და პლუსით, 10-იანი პლუსით. ძალიან მაგარი ხარ. დიდი მადლობა ჟიურის, მე კი მაყურებელს შევახსენებ. იმისათვის, რომ ეს cool gogo დარჩეს პროექტში, აუცილებლად აიღეთ თქვენი მობილური ტელეფონები და დაურეკეთ მას ნომერზე 093-300-303. მიგუმეტეს რომ ჩვენაც ამდენმა მაგდიმ ამის საშუალება ნებისმიერი ქსელის აბონენტს მისცა, ასე რომ იაქტიურეთ, იაქტიურეთ და კიდევ ერთხელ იაქტიურეთ. რუსკა, მე მინდოდა მეთქვა, რომ იმისათვის რომ დარჩეს ნინი და ყველაფერთან ერთად ლიდერი იყოს, ამიტომ თქვენ უნდა აიღოთ ტელეფონები და დაურეკოთ, იმიტომ რომ ყოველი ზარი დაიმახსოვრეთ, რომ გადამწყვეტია. და გავასწროთ აპლოდისმენტებით ნინი ბრეგვაზე. აქვე მინდა გითხრათ, რომ კონკურსანტების სილამაზეზე ზრუნავს სილამაზეების სალონის ქსელი მელანჟი. მელანჟი, თქვენი გზა სილამაზისკენ. და კიდევ ერთი ინფორმაცია მაქვს გიორგის ხვათა შორის. ონლაინ სესხების კომპანია სისილოუნი, რომელიც გთავაზობთ პირველ სესხს 0% ყოველგვარი საკომისიოს გარეშე, ფინალში გამოავლენს თავის რჩეულს და გადასცემს ერთკვირიან საგზურს ბერლინში ორ კაცზე და ორ ბილეთს მადონას კონცერტზე, რომელიც ჩატარდება Mercedes-Benz არენაზე. ღმერთო ჩემო, დართულია ეს ყველაფერი ჩემთვის. ჩვენ დაგვრჩა გოგოების კატეგორიის კიდევ ერთი კონკურსანტი და ასევე ბიჭების კატეგორია მთლიანად. და რაც თავარია, ყველაზე მნიშვნელოვანი, სულ მალე ჩვენ გავიგებთ ვინ დატოვებს პროექტს გოგოების კატეგორიიდან. ანუ ყველაფერი ჯერ კიდევ წინ არის და სანამ ჩვენ რეკლამაზე ვიქნებით, ძვირფასო მეგობრებო, აუცილებლად შემოდით აჭარანეთის ინტერნეტ ოთახში და ნახეთ რა ხდება პირდაპირ ეთერში. იქ უკვე გასული კონკურსანტები იქნებიან და შეგიძლიათ კითხვებიც კი დაუსვათ მათ. ჩვენ კი სულ მალე რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. რეკლამის შემდეგ სოფოს კატეგორიის კიდევ ერთი კონკურსანტი, ქარიზმატული და ენერგიული ლინდა ადამია. ყველაზე მნიშვნელოვანი, სოფოს ოთხეულიდან ვის გადაარჩენს მაყურებელი
მენტორის გადაწყვეტილება. ვინ დატოვებს პროექტს? ახალი კატეგორია: გიორგი და ბიჭები. მაყურებელი და მენტორი ახალი არჩევანის წინაშე. მაქისა და რუსთავიორის ერთობლივი პროექტი X-ფაქტორი დაბრუნდა და პირველი ლაივ კონცერტი გრძელდება. მე კი შეგახსენებთ, რომ მაქტიმ ყველა ქსელის აბონენტს მისცა საშუალება, რომ დარეკონ და 10 კვირის განმავლობაში ერთად ავირჩიოთ X-ფაქტორი 2015. X-ფაქტორის გენერალური სპონსორია ლუც სახარში ზედაზენი. ზედაზენი, აბა რა! ასევე ჩვენი სპონსორი გახლავთ ბარამბო. ბარამბო გილოცავთ თბილ ამინდებს და ნაყინის სეზონს ოფიციალურად გახსნილად ვაცხადე. და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რა მოხდება დღეს. ანუ მაყურებელს მიმართავ, რომ დღეს მენტორები თქვენგან დამოუკიდებლად გადაწყვეტილებას ვერ მიიღებენ, ასე რომ მიაქტიურეთ. კატეგორიის 4-ვე კონკურსანტს აქვს ნომერი, რომელზეც თქვენ რეგავთ. თქვენი ზარებით შეგიძლიათ გადაარჩინოთ მხოლოდ ერთი კონკურსანტი, რომელიც გარანტირებულად გადავა შემდეგ ეტაპზე, ხოლო სამწუხაროდ, მაგრამ იმ სამი დარჩენილი მონაწილისგან ერთ-ერთი დატოვებს პროექტს, ანუ მენტორი დაატოვებინებს პროექტს. და გადავინაცვლოთ მაქტის ოთახში გიგოსთან და თათუკასთან. გიგო, თათუკა, კიდევ ერთხელ ამ კატეგორიის ბოლო კონკურსანტი ლინდა ადამია დაგვრჩა ოთახში. ახლა სწორედ ის გამოვა სცენაზე და პირველ რიგში, გიგო, მოდი გავიგოთ რა სიმღერებს ლინდა. ეს რა გვიგმერებთ? ტინა ტერნერი Simply the Best. Simply the Best. უბრალოდ საუკეთესო და მინდა გითხრა, რომ მართლა საუკეთესო ხარ ლინდა და წარმატებებს გისურვებ. მე კი მიმართავ ლინდას გულშემატკივარს, თუ გსურთ რომ ეს ძალიან მაგარი გოგო დარჩეს პროექტში, რაც შეიძლება მეტი დაურეკეთ იმისთვის, რომ სწორედ ის გახდეს ამ კატეგორიის ლიდერი და გარანტირებულად გადავიდეს შემდეგ ტურში. გიგო, ის როა რომ გავიგოთ ხო ლინდას ნომერი? რა ნომერია დღეს? 093 333 304. ამ ნომერზე დაურეკეთ ლინდას. ეხლა კი ამ კატეგორიის ბოლო კონკურსანტი მიემართება სცენისკენ. მე უფრო მეტად აქტიურად ლინდას გულშემატკივარ და გიგო, მოდი გადავცეთ მიკროფონი ლინდას. აჰა. გისურვებ წარმატებას. ცოტა ხანი დარჩა. ხო, ამაღლა არა. ხმა მაღლა არა. კარგად, იღარავთ ხმა მაღლა. კაგი. შენ კი რა უნდა ნახოთ გიგო ახლა? ვიდეო. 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 აი მანდაი ჯიროს. ვეცე ფილმახე მანდაი ჯიროს. ნახე, ა? ის ფილმი ჯოხიდან. ერთს რო გაიღიმებს, შეყვარებულია ყველა მასზე. შენ შეიძლება ისტორიაში შეხვიდე როგორც პირველი ორსული კონკურსანტი სცენაზე. თითქმის არ მაქვს ხოლმე შენიშნები ლინდასთან განსაკუთრებით ემოციურ მხარეზე. ბოლომდე იხარჯება და ძალიან მონდომებულია. ძალიან არ გადაერთო ემოციებში და ბუნებრივად წამოვა როგორიც ხარ. ძალიან კარგი კანდიდატია იმისთვის, რომ ბოლომდე იბრძოლოს გამარჯვებისთვის. ეს ჯინი აქვს, ეს ყველაფერი აქვს, ემოცია აქვს, ხმა აქვს. გააკეთე ის, რაც შენი გასაკეთებელია. არ დამაღალავდო ის. აკაზა პირობას და. ოკეი. კი. იმახსოვრებ. ლინდა ადამია! Thank you.
Linda Adamia. Ori bravo, Linda Shen. Ori bravo. Andri da Sopo, Pegzet Ganan. Bravo. Da, Shemi Drierom, Shenar Kitho. Shemi Pase is Gogo, Ramoklet. Jer Pirvel Drikshin, Ache Rogor Gavar, Tertman, it's Grace. Ache Rogor Buchdebit. Simply the best. Simply the best. Nam du Atas. No. It's it rare, Mimicharia Ertiram. Rom am gogonas gamochenits momentidan ai bolomde mjera sopomea lindasi xtebi ai nu faktia dges shens 4-ulshi linda iqo sauketeso megoli ganxadeba iqo bravo bravo shen ra sitqi ra simgherats sheasrula is gaamartla namdvelat the best iqo namdvelat zalyan magaria me სიტყვები ამ ყოფნის ორმაგად უფრო ემოციურად დადო გამოიტანა და აბსოლუტურად არ ვიცი უსიტყვოდ მართ აღარ ყოფნის უკვე სიტყვები რომ შევაფასო იმდენად ემოციურად გადმოვიდა ეს ყველაფერი ჩვენზე და მაყურებლისგან შენ ეს იგზენი ბრავო დიდი მადლობა ჟიურის და თუ გინდათ რომ ესეთი ძალიან მაგარი კონკურსანტი დარჩეს პროექტში აუცილებლად დასტაცეთ ხელი თქვენ მობილურ ტელეფონებს და დაურეკეთ მას ნომერზე 093-300-304 მაგთიმ ჩვენმა წარმდგენმა ამის საშუალება ყველას მოგცათ ასე რომ დარეკეთ და დარეკეთ ძალიან ცოტა დრო რჩება ხმის მისემის შეწყვეტამდე სულ მალე გავიგებთ გოგოების კატეგორიდან ვინ გადარჩა ამჯერად და ვის მოუწევს სახლში წასვლა გავაცილოთ ლინდა ადამია დაახლოვდება გადამწყვეტი მომენტი თუმცა ჯერ კიდევ არის დრო რომ დაურეკოთ თქვენს რჩეულს და გადაარჩინოთ თქვენი რჩეული და იმისათვის რომ ეს ყველაფერი გაგიადვილდეთ ძვირფასო ტელემაყურებლებო მოდით გადავავლოთ თვალი და ვნახოთ როგორ იმღერა დღეს გოგოების კატეგორია კატეგორიიდან 4-ვე კონკურსანტი სცენაზეა და ჩვენ ყველანი ერთად ველოდებით მაყურებლის გადაწყვეტილებას. ზუსტად 10 წამი რჩება ხმის მისემის შეწყვეტამდე. 10 9 8 7 6 5 4 მე რა მოდის? 3 ორი და ერთი ხმის მისემა შეწყდა ველოდების შედეგებს შ
შემოსული ხმების 35.9% მიიღო. ანუ გოგოების კატეგორიის ლიდერი გახდა და პროექტში გარანტირებულად რჩება. ვინ? ნინი ბრაკვაძე! ნინი! მოდი ჩვენთან ნინი, გილოცავ, გილოცავ, გილოცავ. გილოცავ. დარჩენილი სამი გოგოდან სამწუხაროდ, მაგრამ ერთ-ერთი აუცილებლად დატოვებს პროექტს. ეს შეიძლება იყოს ან მარიამი ვარდავა, თიკო მოსე მღვდლიშვილი, ან ლინდა ადამია. და გადავდივარ მენტორთან. სოფო, შენ უნდა გააკეთო ახლა არჩევანი, შენ უნდა დაასახელო ის ორი გოგო, რომელიც გარანტირებულად დარჩება პროექტში და გადავა შემდეგ ეტაპზე. პინა, ვინ არის პირველი? პირველ რიგში მინდა მადლობა უთხრა ყველა გოგოს არაჩვეულებრივი შოუსთვის. მადლობა, რომ ყველაფერი ზუსტად ისე აჩვენეს და არ დაიშურეს არც ენერგია, არაფერი, რომ ყველაფერი გადმოეტანათ სცენაზე. შექმნეს ფანტასტიკური შოუ და მეგონა, რომ ვიყავი სუპერსტარების კონცერტზე. ძალიან რთულია ჩემთვის, იმიტომ რომ ჩემი ოჯახის წევრიდან ფაქტიურად ერთ-ერთი ვეღარ გამომყვება ბოლომდე. მაგრამ მე ვეცდები, რომ კონკრეტულად ამ დღევანდელი გამოსვლით შევაფასო. და ჩემი კატეგორიიდან და დარჩენილი სამი კონკურსანტიდან ლაივ შემდეგ შოუზე გადადის ლინდა ადამია. რა თქმა უნდა, ლინდა ადამია, გილოცავ. ლინდა ადამია, გილოცავ ლინდა. ორჯერ გილოცავ ლინდა, ორჯერ. სოფო, ახლა უნდა დაგვისახელო, ვინ გადავა შემდეგ ეტაპზე. რთულია ეს ყველაფერი, მაგრამ რას ვიცი. და არ ვიცი როგორ თქვა, უბრალოდ ალბათ გესმით, რომ მე ჭირდება ისეთი გუნდი, რომელიც ბოლომდე იბრძოლებს გამარჯვებისთვის. ყველანი კარგები არიან, აქ ვერ გამოვარჩევ ვერც ერთს. უბრალოდ გონია, რომ ჩემი ინტუიცია მკარნახობს, რომ სწორედ ეს ადამიანი უნდა დარჩეს და კიდევ შეძლოს, ასე ვთქვათ, მიეცეს შანსი, რომ გამოავლინოს თავისი თავი. და მესამე ჩემი კატეგორიიდან გოგოებში მეორე, ანუ ორთან ერთად პლუს მესამე დარჩება, ანუ მეორე ჩემი არჩევანი არის თიკო მოსე მღვდლიშვილი. თიკო მოსე მღვდლიშვილი, გილოცავ თიკო. გილოცავ. შესაბამისად მარიამი სამწუხაროდ წოვებს პროექტს. გავაცილოთ მარიამი. სოფოს კატეგორია კი ასე გამოიყურება: თიკო მოსე მღვდლიშვილი, ლინდა ადამია და ნინი ბრეკვაძე. ჩვენ კი გავაგრძელებთ და შემდეგი გახლავთ: გიორგი და ბიჭები. გიორგი და ბიჭები. დიმა კოპეშავიძე 0-9-3-300-301. გურამ საყვარელიძე 0-9-3-300-302. რეზი ქარცივაძე 0-9-3-300-303. გიორგი ნაკაშიძე 0-9-3-300-304. კატეგორია ბიჭები. და ახლა იწება გიორგის ნერვიულობა. რა ვიცი ნერვიულობა. ანუ იწება გიორგის კატეგორია და რა მოხდება, ალბათ გაინტერესებს. ხო, რა მოხდება, მაინტერესებს ძალიან. და მე ძალიან მაინტერესებს და გეკითხება. და რა მოხდება მერე? ანუ შედეგები განულდება და ის ნომრები, რომლებიც ახლა ქონდა სოფოს კატეგორიას, გადავა გიორგის 4-ულზე და ხმის მიცემა დაიწყება თავიდან. ანუ გიორგისაც ზუსტად იგივე გადაწყვეტილების მიღება მოუწევს, როგორც მე მივხვდი და ვაიმე! ვაიმე! ვაი შენ, გიორგი! ნახეთ უკვე რა მოხდა და რამდენად მნიშვნელოვანია თქვენი ზარებით ვირფასო ტელემაყურებლებო, ასე რომ მიაქტიურეთ.
და გადავიდეთ მაგდის ოთახში. ესე იგი იწყება ბიჭების კატეგორია. იწყებს ბიჭების კატეგორიას და არ შემიძლია არ თქვა როგორ ნერვიულობდნენ ბიჭები, როდესაც სოფო იღებდა გადაწყვეტილებას და ყველას ძალიან დაგხვდა გული მარიამმა რომ დატოვა პროექტი. ახლა სწორედ ბიჭების ჯერი მოვიდა, უნდა დავიწყოთ ეს კატეგორია და პირველი კონკურსანტი ვინ იქნება გიგო? პირველი კონკურსანტი იქნება დიმა. ჩვენი გრანდიოზული დიმა იქნება პირველი კონკურსანტი და გიგო მოდი ის დრო გავიგოთ რას გვიმღერებს დიმა. რას გვიმღერებს დიმა? მე მღერებ ჯონ ნიუმანის Love Me Again. ძალიან მაგარი. ძალიან მაგარი სიმღერა არის ნამდვილად და მე მინდა მივმართოთ დიმას გულშემატკივარს, ნახეთ უკვე რა მოხდა საფოს კატეგორიაში, ამიტომ თუ მოგწონთ დიმა და გსურთ რომ ძალიან დიდხანს დარჩეს პროექტში, დაიწყეთ ახლავე რეკვა ნომერზე, რომელსაც ახლა გავიგებთ, ხო? და დღეს რა ნომერია? რა ნომერია? 093-300-301. 0-9-3-300-301. დარეკეთ რაც შეიძლება ბევრი. მე ვიცი რომ შენ და შენი მენტორი შენს მეგობრებთან ერთად იყავით ყვარელში, როიალ ბატონში, იქ მიიღეთ რჩევები გიორგისგან, მოემზადეთ ამ საპასუხისგებლო ტურისთვის. ჩვენი ვიდეობი სწორედ ამაზე იქნება. ხო, არ ინერვიულო და გიგო მოდი გადავცეთ მიკროფონი უკვე დიმას. აჰა. უსურვოთ წარმატება. კარგად იმღერე და რა უნდა ნახოთ ჩვენ? ვიდეო. ვიდეო. ძალიან საპასუხისმგებლო კონცერტის წინ შევიცვალეთ გარემო უბრალოდ იმისათვის რომ საბოლოოდ კონცენტრირება მოვახდინოთ და კიდევ ერთხელ ზუსტად მიიღოს ყველა კონკურსანტმა დავალება თუ რა უნდა დადოს სცენაზე ამ ორშაბათს. ერთი ნორმალურიც კი არ ყავს კატეგორიაში რა უკვე. ამ იმას ვინც ყველაზე ცუდად იმღერებს. ჩაიყავარ. ძიმა არის ძალიან მისად დასახული და ძალიან ზუსტად იცის რა უნდა მას X-ფაქტორისგან და ყველაფერს აკეთებს ამისთვის. მღერის, ვარჯიშობს, ცეკვავს, ყოველ შემთხვევაში ცდილობს. მოიცეს ჭამთვის გავაკონტროლო. მე იმედი გვაქვს რომ დაგიფასდება ყველაფერი, არა მარტო მუსიკალური შრობა, არამედ ის რამდენი ცირბინე და ხა წესით ფეხით უნდა მომდევდეს ფათაშორის უკან და ის უნდა საუბრო. და ხა ამიტომ გაგიწიეთ ანგარიში, თორე წესით არ შეიძლება ესე დიდხანს შოუ. ძიმას შეუძლია ყველა კონცერტზე თავისი ახალი ასპექტი აჩვენოს მაყურებელს და თუ მას ამის საშუალება არ მიეცემა, ეს საბოლოოდ მაყურებელს დააკვდება. ჩაიყავა. დიმა კომეშავიძე. No trouble, leave your heart so is there what devils do? Took it so long, but all the fools go. I shook the angel in you. Now I'm rising from the ground, rising up to you. Filled with all the strength I found, there's nothing I can do.
ხდებოდა პულისებში. იფშოთ საფეხზე ცეკვავდა. მე კიდევ აი ორივე ფეხზე ცეკვავდი. მოკლედ ძალიან გავერთეთ ყველა პულისებში და ძალიან მაგარი ბიჭი ხარ შენ და მოდი კითხოთ ჟიურის. ანრი შემოგხედე და გვითხარი რამე. ესე იგი, არ ცოტა არ ვიცი საიდან დავიწყო. გარდა იმისა, რომ აქვს ფანტასტიკური ვოკალური მონაცემები, ეს არის პროფესიონალიზმის პიკი, როგორც ეს ბიჭი მღერის ამ ასაკში. მე არ ვიცი, ცოტა არ მეგულება სხვა ამ ასაკში ასე მღეროდეს, მაგრამ აი ასე ერთ ადგილზე სტატიკურად დგომი, შეუძლია დაანგრიოს სცენა და ენერგეტიკა ისე გამოუშვას, რომ გადარიოს პუბლიკა. დიმა, გიჟდები, ისე მიყვარ შენი ნამღერი. არაჩვეულებრივი ხმა ამოგდის. ბრავო. მადლობა, ანრი. თამთამ, ვისმენთ. მე ძიმა ძალიან მიყვარს. მინდა აღნიშნო, რომ ფანტასტიკურად გამოიყურები. მომწონს ძალიან ამას, რასაც ხედავ. რა კომენტარი გავუკეთო, არც ვეთანხმები აბსოლუტურად ანრის. ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე ესეთი კარგი და დიდი პროფესიონალია და სიმღერაც ალბათ ძალიან მომგებიანი იყო. მეც ამოსვლამდე და სცენაზე და შენთანაც ცეკვა, ცოტა ოდნა მეტი ენერგია მოძრაობით შენგან მინდოდა. მაგრამ იმდეს მოძრაობდნენ შენს გარშემო, რომ არაფერი ხო აღარ იყო ალბათ საჭირო. მადლობა თამთა. სოფო, გისმენთ. ძალიან მომეწონა გამოსვლა, მოუხდნენ გოგოები, ძალიან ეს შეავს ეს შოუ. არაჩვეულებრივია, ძიმას მაღლებში რომ მიდის, აბსოლუტურად ბადალი არ ყავს მაღლებში. ცოტა ოდნა მომეწონა დასაწყისში, იყო ნერვიულობა დაეტყო, უბრალოდ ოდნა, ამიტომ ისეთი კომფორტული არ იყო, მაგრამ მეორე ნაწილში ისე გაიხსნა, რომ აბსოლუტურად გადაფარა ეს ნერვიულობა. ყოჩაღ ძიმა ძალიან მაგარი იყო. მადლობა სოფო. და ვუსმენთ გიორგი მენტორს. ხო, ნუ ძიმას პირველ რიგში მის ხმას თქვენ ამჩნევთ, რომ შეშურდება არამხოლოდ ყველა კაცი, იმიტომ რომ ასეთი ნოტების აღება ბაბაკაცებში ძალიან ცოტა შეუძლია ქალებსაც, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სადადის და ჩამოდის, ნუ შეუძლებელ რაღაცებს აკეთებს. მითუმეტეს არიან მომღერლები, რომლებიც ადიან იქ. არიან, რა თქმა უნდა. არიან, რა თქმა უნდა, მაგრამ მერე შეიძლება ვეღარ ჩამოხვიდე უკან და ეს ჩამოდის და ისევ ადის, ჩამოდის, ადის და აი ასეთ კომფორტულად გძნობს თავს ძიმა. მართლა მე ვამაყობ შენით, ვამაყობ შენით, იმიტომ რომ შენ ააფეთქე სცენა კიდევ ერთხელ, ამაში დაგეხმარე მოცეკვავები და ამჯერად კიდევ ერთხელ დიდი მადლობა უნდა გადაუხადო, მათ არაჩვეულებრივები იყვნენ. და ძიმა, შენ გაქვს ყველანაირი შანსი, რომ მიხვიდე ფინალამდე. ყველაფერი, რაც შენში ორიგინალურია, შენი გარეგნობა, შენი ჩაცმულობა, შენი არაორდინალური ვოკალი, ეს ყველაფერი არის მხოლოდ ძალიან დიდი პლუსი. შენ ხარ ნამდვილი X-ფაქტორი. მე ვამაყობ კიდევ ერთხელ გეუბნები შენით. და თუ გინდათ, რომ ეს ნამდვილი X-ფაქტორი დარჩეს პროექტში, აუცილებლად აიღეთ თქვენი მობილური ტელეფონები და დაურეკეთ მას ნომერზე 0903-300-301. მაგთიმ ჩვენმა წამდგენმა ამის საშუალება ნებისმიერ X-ელის აბონენტს მისცა, ასე რომ იაქტიურეთ, რომ შემდეგ გული არ დაგწყდეთ, მეგობრებო. მე კი გეტყვით, რომ ჯერ მთავარი თქვენი გადაწყვეტილებაა. ეს თქვენ ირჩევთ ლიდერს, ხოლო ამის შემდეგ უკვე მენტორი გადაწყვეტს თუ დარჩენილი სამი კონკურსანტიდან რომელი დატოვებს პროექტს. ნამდვილად ასეა. გავასილოთ აპლოდისმენტებით. დიმა გაბაშავიძე, ბრავო. და ეხლა დადგა დრო, რომ ცოტა ხანი ჩემზეც ვილაპარაკო. და ეხლა ვემჭირდება შენგან ძალიან ბევრი კომპლიმენტები, თუ როგორ მიხდება ეს კაბა. მოიცა, მოიცა. სალომეთ ყაბლაზე გასვია? დია! მოიცა, აი ვისანი, პირდაპირ ვისანი, ხედავთ? ეს ნახდით ყაბლაძეებია და ძალიან დიდი მადლობა სალომეთ ყაბლაძეს, რომელიც ზრუნავს ჩემ ჩასმულობაზე და მოვიკითხავ მას. დია.
ჩვენ ბიჭების კატეგორიიდან მხოლოდ ერთ კონკურსანს მოუსმინეთ. სამი ჯერ კიდევ წინარის და რას მთავარია, წინარის მენტორის გადაწყვეტილება. ჩვენ კი სანამ რეკლამაზე ვიქნებით, აუცილებლად შემოდით აჭარანეთის ინტერნეტ ოთახში, სადაც ჩვენი კონკურსანტები იქნებიან, ბევრი სიურპრიზები გელოდებათ და მოკლედ კითხვებით შეგიძლიათ დაუსვათ, დაგველოდეთ, X-Factor-ი ძალიან მალე რეკლამის შემდეგ დაბრუნდება. რეკლამის შემდეგ გიორგის კატეგორიის კიდევ სამი კონკურსანტი: გურამ საყვარელიძე, რეზი ქარცივაძე და გიორგი ნაკაშიძე. ყველაზე მთავარი, რა არჩევანს გააკეთებს მაყურებელი? ვინ გახდება კატეგორიის დღევანდელი ლიდერი? მენტორის გადაწყვეტილება: ვინ დატოვებს პროექტს? მარტისა და რუსთავი ორის ერთობლივი პროექტი X ფაქტორი დაბრუნდა და პირველი ლაივ კონცერტი გრძელდება. აქვე გეტყვით, რომ მაგთიმ ყველა ქსელის აბონეს მისცა საშუალება, რომ დარეკონ და 10 კვირის განმავლობაში ყველამ ერთად ავირჩიოთ X ფაქტორი 2015. და ჩვენი გენერალური სპონსორია ლუცახარში ზედაზენი. ზედაზენი, აბა რა. ასევე ჩვენი სპონსორია ბარამბო. უმაღლესი ხარისხის შოკოლადის ქართული წარმოების 5-წლიანი ისტორია, ძვირფასო მეგობრებო. ასევე X-Factor-ის ოლიმპიური მეგობარია ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი თბილისი 2015 და აი ისინიც ჩვენი მოხალისეები. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ კატეგორიის 4-ვე კონკურსანს აქვს ნომერი, რომელზეც თქვენ რეკავთ. თქვენი ზარებით შეგიძლიათ გადაარჩინოთ მხოლოდ ერთი კონკურსანტი, რომელიც გარანტირებულად გადავა შემდეგ ეტაპზე, ხოლო სამწუხაროდ, მაგრამ დარჩენილი სამი კონკურსანტიდან ერთ-ერთი უნდა წავიდეს სახლში. ესეთი იქნება მენტორის გადაწყვეტილება. კი ბატონო. ბიჭების კატეგორიიდან ჯერჯერობით მხოლოდ ერთმა იმღერა და გადავიდეთ მაგთის ოთახში და გავიგოთ, ვინ არის შემდეგი კონკურსანტი. გადავიდეთ. ჯერ არ გეტყვით, ვინ არის შემდეგი კონკურსანტი, იმიტომ რომ სტუმარი ყავს Alter Vision Group-ის წარმომადგენელი სოფო ებრალიძე. როგორც იცით, Alter Vision და რუსთავი ორი ძალიან დიდი ხანია თანამშრომლობს და მათი ჩამოყვანილი არტისტები არაერთხელ გვინახავს ჩვენთან, როდესაც ისინი მასტერკლასს უტარებდნენ ჩვენს კონკურსანტებს. სოფოს დღეს სიურპრიზი აქვს და მოდი მოვისმინოთ, რა სიურპრიზი აქვს სოფოს. გამარჯობა, ძალიან მიხარია, რომ თქვენთან ერთად ვარ. Alter Vision-ი მუსიკალური სერიების ფარგლებში 24 მაისს უმასპინძლებს Neo Soul-ის და Funk-ის ძალიან ცნობილ ამერიკელ შემსრულებელს Yoka-ს. Soul-ის მაისს სწორედ ლაივამდე რამდენიმე საათით ადრე Yoka შეხვდება X Factor-ის მონაწილე. კოლაბორაცია გამოვა ცნობილი ამერიკელ შემსრულებლის და არაჩვეულებრივი მონაწილეების. მე როგორც მახსოვს, რაღაცა დიფარფლიც ყავდა ჩვენ. ანუ დიდი ხანია უკვე თანამშრომლობთ. 2013-ში დიფარფლი იყო მასტერკლასის ჩამტარებელი, ასე ვთქვათ. ეს ფარდიც იყო. ფარდიც იყო. კი, ამიტომ არ ჩერდებით და გძლაგძელებთ. ძალიან მიხარია და მე მგონი თქვენს გიხარიათ, ხო? სწორედ ჯოკას ხედავთ ახლა ეკრანზე. დიდი მადლობა საფო, ესეთი არაჩვეულებრივი საჩუქრისთვის და სიურპრიზისთვის. გავაცილოთ საფო და მადლობა ჩვენს. ხათ? და გიგო, მე მგონი ის დრო არის, რომ დაუძახოთ შემდეგ კონკურსანტს. შემდეგი კონკურსანტი იქნება გურამი. გურამი, მოდი ჩვენთან. ოკი, თუ ყუში. სად არის მართლა პიერო, აგერ იკითხა. სახლიდან უყურებს, ალბათ ტელეეკრანთან არის ახლა პიერო, მაგრამ თუ არ არის ეკრანთან, შეუძლია გვიყუროს მაგთის ინტერნეტით. ხო. ისე სხვათაშორის თუ ვერ დახარჯა მეგაბაიტები, შეუძლია შემდეგ თვეს გადაიტანოს და კონდეს ის შეენახება, იცი? აუცილებლად მოახსენებ მაგას. ძალიან მაგარია, მოდი გიგო გავიგოთ რა სიმღერებს გურამი. რა გვიმღერებ? მე ვიმღერებ Coldplay სიმღერას სახელწოდებით Yellow. ძალიან მაგარია. ძალიან მაგარი სიმღერა არის ნამდვილად და ახლა მივმართავ გურამის გულ შემატკივარს. თუ გსურთ ეს ძალიან მაგარი და სიმპათიური ბიჭი დარჩეს ჩვენთან და იყოს ძალიან დიდხანს, დაურეკეთ რაც შეიძლება ბევრი, რომ ის გახდეს კატეგორიის ლიდერი. გიგო, მოდი გავიგოთ გურამის ნომერი. აა, ჩემ ნომერია? ჩემ ნომერია 093-300-302. 093-300-303. ხო, გავაცილოთ გურამი ახლა აპლოდისმენტებით სცენისკენ, უსურვოთ წარმატება. და ჩვენ კი ვნახოთ. აჰა. ვიდეო. გურამი,
ალბომს აქვს ძალიან ბევრი, მაგრამ ჯერჯერობით დაფარული თვისება. მაყურებელმა ამის დანახვა ვერ შეძლო, ამიტომაც მივეცი მე რამდენიმე შანსი გურამს, თუმცა ახლა მოვიდა ეტაპი, როდესაც გურამმა უნდა დაამტკიცოს, რომ ის ნამდვილად ღირსია იდგეს X-ფაქტორის სცენაზე. თითქმის ბოლო შანსია, რომ შენ ამ კონცერტზე ან მიგიღებს მაყურებელი, ან აღარ მიგიღებს. ძალიან ბევრს გაუჩნდა კითხვა საერთოდ რატომ არის გურამი 4-ეულში და აი ახლა არის ის კონცერტი, როდესაც მაყურებელი საბოლოოდ უნდა მიხვდეს, რომ გურამის ადგილი არა მარტო 4-ეულში, არამედ ფინალშიც არის. გურამისთვის ეს მე ვიტყოდი, რომ გადამწყვეტი გამოსვლაა. თუ გურამი ვერ მოახერხებს ამ კონცერტზე თლიანად გახსნას, მაშინ მე უკვე დავკარგავ წმენას, რომ ის ამას მომავალში მოახერხებს. თავარია, რომ ამ კონცერტზე შენ გაქვს ყველანაირი შანსი, რომ მიხვიდე ფინალამდე და უნდა გამოიყენო ეს. გურამ საყვარელიძე. Look at the stars. Look how the shine for ძალიან მაგარი ბიჭი ხარ. იოცამ გამოსვლას. იფ, კარგი ბიჭია. საფო, რას ფიქრობ? მართალი ვარ, ხო? აბსოლუტურად გეთანხმები. ძალიან მოუხდა ეს სიმღერა. ზედ გამოჭრილია მის ტემპზე, მის ხმაზე, ემოციურადაც სწორად, აი ძალიან კარგი. აი ფერ ზედ მეტი ყველაფერი რაღაც აი თავის თავშია ჩაკეტილი და სწორედ ამაშია გურამის ძალიან დიდი ხიბლი. მე მგონი აბსოლუტურად არ გვისმენს, რასაც ვლაპარაკობთ ახლა. ისე დარჩენილია იქ სადაც იყო. არა ინტერესებს, მაგრამ აი მაგიტომ მომწონს გურამი, რომ განსხვავებულია და ძალიან სტაილიშ ან ხო, თქვი უკვე რაც არის. გასაგებია ჩვენ მივხვდით რას თქვი. გიორგი, დაამტკიცა გურამმა, რომ
იმსახურებს X ფაქტორში დარჩენას თუ არა? იცი რა, ჩემთვის დაამტკიცა რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ უნდა ვნახოთ რა სიტყვის მაყურებელი. ამისათვის აქ უბრალოდ უნდა დაურეკოს გურამს, რომ გადაარჩინოს ის ჩემი კლანჭებიდან. ის უნდა იყოს ლიდერი აუცილებლად იმისათვის, რომ მე ვერ შევძლო იმ სამიდან მისი არჩევა. ვნახოთ ჯერ კიდევ რა მოხდება, მაგრამ მე რა მინდა ვთქვა, გურამს რა თქმა უნდა ძალიან ბევრი დაფარული კარგი თვისება აქვს და ზედაპირზე ეს ყველაფერი არჩევს მას ძალიან ისეთი ჭკვიანი ინტელექტუალი მსმენელი ჭირდება, რომელიც დაინახავს იმ პატარა მარგალიტებს, რომელიც გაბნეულია მაშინ. დუ სოფომ როგორც მუსიკოსმა რა თქმა უნდა ეს ძალიან კარგად შეამჩნია. დიდი მადლობა გიორგი, მადლობა ჟიურის. მე კი შეგახსენებთ, რომ იმისათვის, რომ ეს არაჩვეულებრივი ბიჭი დარჩეს პროექტში, აუცილებლად დაურეგეთ მას ნომერზე 093-300-302. გავასილოს სცენიდან გურამ ზაყვარელიძე. მე კი შეგახსენეთ, რომ ონლაინ სესხების კომპანია CC Loan-ი, რომელიც შესაძლებლობას გაძლევთ, რომ მიიღოთ სესხი თქვენ საბანკო ანგარიშზე კვირის ნებისმიერ დღეს 24 საათის განმავლობაში. ფინალში აირჩევს კონკურსანტს, რჩეულს, რომელსაც გადასცემს ერთ კვირიან საგზურს ბერლინში ორ კასზე და ასევე მისცემს ორ ბილეთს მადონას კონცერტზე, რომელიც გამართება მერსედეს ბენს არენაზე. ვაუ! ვაუ! და მოდი გადავინაცვლოთ გიგოსთან და თათუკასთან მაქსის ოთახში. გიგო, თათუკა, ჩვენ ძალიან გვინდა ბერლინში და ძალიან გვინდა მადონას კონცერტზე, ხა? გიგო, მაგით ახლა გვითხარის, ვინ არის შემდეგი კონკურსანტი? შემდეგი კონკურსანტი იქნება რეზი. რეზი იქნება შემდეგი კონკურსანტი. ძალიან კაცია. ძალიან მაგარი კაცია რეზი ნამდვილად და გიგო, მოდი გავიგოთ რა სიმღერებს. და რა დღეს რა გიმღერებთ? Ed Sheeran's Thinking Out Loud. ძალიან მაგარია. აჩა, მოდი ახლა ნომერიც გავიგოთ, ხო რეზისა? რეზა რა ნომერია? 093-300-303. 093-300-303. ამ ნომერზე უნდა დაურეკოთ რეზის, იმისთვის რომ ის გახდეს კატეგორიის ლიდერი და არ დატოვოს პროექტი. გამოვაცილებთ რეზის სცენისკენ და ჩვენ რა უნდა ვნახოთ კიდე? ვიდეო. რეზის აქვს ძალიან კარგი მუსიკალური მონაცემები, აქვს არაჩვეულებრივი ხმა და მისი ასაკიდან გამომდინარე, მას ძალიან ადვილად შეუძლია მოხიბლოს გოგონების დიდი ჯარი. შენზე არ ნერვიულობ იცი რა, თვალსაზრისით ვიცი რომ სცენაზე არ ინერვიულებ. იმიტომ რომ ახლა წინა კონცერტებზე რაც შევამჩნიე, რეპეტიციებზე უფრო დაძაბული ხარ ხოლმე ვიდრე სცენაზე გეხსნა. ხო, ანუ სცენაზე თავი. მე მედია ახლაც ეგრე იქნება. მე რეზი აუცილებლად მჭირდებოდა 4-ეულში, იმისათვის რომ რეპერტუარში მქონდეს ისეთი სიმღერებიც, რომელსაც სხვა კონკურსანტებიც ჩემთან ვერ შეასრულებენ. თავარია არ დაგავიწყდეს, რასაც გეუბნები. ინტერაქცია მაყურებელთან. კამერები არ დაგავიწყდეს, რომ კამერებზე იმუშაო და მაყურებელთან სულ. რა უნდა დაგავიწყდეს კიდე? მე რეზის ერთ-ერთ ყველაზე ძლიერ კონკურსანტად ვთვლი და რა თქმა უნდა პროექტ ფრიანობაში არა მარტო ბიჭების კატეგორიას რეზის დაკარგვა ძალიან დააკლება. მე გონია რომ შენ შეძლებ. გონია კი რა შეძლებ. აბრა. რეზი ქარცივაძე. Doesn't work like they used to before. And I can't sweep you up off your feet. Will your mouth still remember the taste of my love? Will your eyes still smile from your cheeks? Darling, I will be loving you. Baby, my heart goes differently. It's hard explaining me, yeah. Oh, no. And I'm thinking about how people fall in love in mysterious way. Maybe just a touch of a hands of the garden, my memory fades.
And the crowds all remember my name, yeah. When my hands don't play the string the same way, ooh, I know you will still love me the same, yeah. Cause honey, your soul could never grow. Როგორ მონუსხე ყველა გოგო დარბაში, მეც ძალიან მონუსხული ვარ. და ეს ნამდვილი ხავერდია, ხო? სავარაუდოდ. თამთა, მოინუსხე ხო შენც? მონუსხული ხო ხარ? მონუსხული ვარ, მონუსხული ვარ. და დღეში არიან გოგოები და კარგათა ჩვენებიან. რეზი, ძალიან კარგი ხარ, ძალიან მომწონს შენი ხმის ტემბრი. გაქვს არაჩვეულებრივი კონტროლი. Та მომეწონა კიდევ რომ ეს სიმღერა შეგეძლო შეგესრულებინა როგორც სრულდება, ანუ კოპირება გააკეთებინა და შენ რაღაცები შენი გააკეთე და მე ძალიან მომწონს ხოლმე და ყოჩა გამისის. მაგრამ ერთ შენიშნას არა, უბრალოდ გიორგის მიცემ შენიშნას. აი გამოცდილება რას ნიშნავს სოფომ ეს კარგად იცი სცენაზე მუშაობა და ეს მარცხენა ხელი ცოტა ძალიან გეკიდა და აიმუშავე ხელითაც ხო ისეთ სიმღერას ღერიხარ შეგეძლო ხელით გასაგებია ეს ხელი ეკიდა ეს ეკიდა ერთი უკეთურესობიდან მეორეში გადავიდებ თორ ძალიან ეს სიმღეროდა და ეხა შუალედს შუალედი უნდა გამოვიდა ხო შუალედი უნდა იყოს ყველაფერი კარგი იყო ოღონდ ძალიან კარგი მადლობა თამთა ანდრი შენ რას გეტყვი მე არ ვიცი რეზის რა ეკიდა მაგრამ იმდენად ისეთია როგორ გითხრათ აი ვარსკლავური ბიჭია იმდენ აი მინიმუმით შეძლო დარბაზის გაგიჟება ხომ მეთანხმები ზედმეტი არაფერი გაუკეთებია თავისი შარმით მომხიბლელობით და ულამაზესი ხმის ტემბრით ბრავო რეზი როგორი ღიმილიც აქვს თბილი ისეთივე ხმის ტემბრი აქვს აი ესე დავამატებ ხო არ დაგავიწყდეს რომ 16 წლის არის რამე ისეთია თქვა 17 უკვე ვერა რა კარგი იყო რეზი მომეწონა რეზისგან თავი ის არის რომ ის ძალიან ადვილად ახერხებს უზარმაზარი პოზიტივის გადმოხრას სცენაზე რაც ძალიან ადვილად ეფინება მაყურებელს ამას აკეთებს ის რა თქმა უნდა პირველ რიგში თავისი ხმით შემდეგ რასაც აკეთებს იმ ხმით რომ არაჩვეულებრივ კვანძებს ხლართავს რომელიც ძალიან რთულია და მე ვცადე ერთი ორჯერ კი ამ მელიზმებს გულისხმობ ზუსტად ვცადე ერთი ორჯერ და შეუძლებელი რაღაც არის ყოჩა ხრეზი ეს ხო ნიჭით თუ მოდის თორე ამას ვერ ისწავლე ხო არა შეუძლებელია ვერასდროს ვერ გავაკეთებ ამას აბა კითხე რეზის როგორია არჩევანის წაყვანა ხო ნუ ჯობია ასე არ გირჩევ რეზი და პლუს რაც მთავარია ამას ემატება კიდევ უამრავი თვისება რომელიც რეზის აქვს მათ შორის მისი გარეგნობა და რაც ანრი მახსენდა მისი შარმი რომელიც დამატყობლად მოქმედებს ყველა ასაკის გოგოებს და დიდებზე სხვათა შორის თუ გეკოდებათ რომ რეზი მხოლოდ პატარა გოგოებია გაჩვენილი დიდი მადლობა ჟიურის წევრებო მენტორის შეფასებაც უკვე მოვისმინეთ და თუ არ გინდათ რომ არაჩვეულებრივმა ძალიან სიმპატიურმა ბიჭმა დატოვოს პროექტი, აუცილებლად დაურეკეთ მას ნომერზე 093-300-303. და გავაცილოთ სცენიდან რეზი ქართ
შივაძე. და მოდი გადავინაცვლოთ გიგოსთან და თათუკასთან. რა ხდება თქვენთან ბოლო კონკურსანტია როგორც? Ხდება და დაგვჭა ბოლო კონკურსანტი გიორგი ნაკაშიძე და სანამ სცენაზე გამოუშვებდა. არ შემიძლია არ თქვა რა გამოხმაურობა ჰქონდა მის კასტინგზე ნამღერს. ესე იგი ჩვენი Facebook-ის inbox-ი აფეთქდა, იმიტომ რომ ყველა კითხულობდა, ყავს თუ არა შეყვარებული და მე მინდა ამ გოგოებს ახლა გავცე პასუხი. გიორგი, მითხარი თუ ყავს შეყვარებული? ნამყავს. ანუ ყველაფერი კარგად არის გოგოებო და გიგო, მოდი გავიგოთ ახლა რა სიმღერებს გიორგი. ეს რა გიმღერებს? ეს უნდა ვიმღერო Bonjovi's Always. მოგწონს გიგო? ემრია და მომიწონათ. მოგეწონა ხა ძალიან კარგი. მე კი მივმართავ გიორგის გულშემატკივარს. თუ გსურთ რომ ეს ბიჭი დარჩეს პროექტში, რაც შეიძლება მეტი დაურეკეთ, იმიტომ რომ ის გახდეს ამ კატეგორიის ლიდერი. ხო გიორგი, მოდი გვითხარი შენი ნომერი. ჩემი ნომერია 093-300-304. 4 093-300-304 და გიგო, მე მგონი ამ კატეგორიის ბოლო კონკურსაც უნდა გადავცეთ მიკროფონი. ჩვენ დაველოდებით რა მოხდება გიორგის კატეგორიაში. დიდი დიდი წარმატებები შენაბა შენიც. ჩვენ კი რა უნდა ვნახოთ? ვიდეო. სწორედ იმიტომ რომ გიორგი ერთ-ერთი ფავორიტია დღეს ამ კონკურსის, ის ყველაზე რთული ამოცანის წინაშე დგას. მან არ უნდა გაუძლოს იმედები მაყურებელს და უფრო მეტიც. უნდა შესთავაზოს კიდე უფრო მეტი. შენზე არის იმხელა მოლოდინი მაყურებლისგან, რომ უნდა იმღერო, რომ ფილარმონიისთვის კი არა, არ ვიცი, ვითომ სპორტის სასახლეში ხარ, სტადიონზე ხარ. გიორგი არ არის დიდ სცენას მიჩეული, ბუნებრივია, იმიტომ რომ ის ჯარისკაცია და არის დაკავებული სამხედრო სამსახურით. მაგრამ ახლა მას აქვს შანსი, რომ ჯარის რიგებიდან გადავიდეს დიდ სცენაზე. აბარი გიტო ნაკაშიძე, ისმე. And I'm with hope you, baby. Oh, wait. Უკვე ჩემი იმედი მაქვს არის კაც. ჩემი იმედი ხომ მაქვს მინდაც. გიორგი ნაკაშიძე. Is it's nothing but some feelings that is all down, kicked down. Spirits that you left me, now I'm drowning in the flow. See, I've always been a fire, without you, I give on. Yeah, I can sing a long song, like a way it's meant to be. I'm not so good anymore. So baby, that's just me. And I'm with love you, baby. Oh, we said I'll be there forever and a day. And that all lies, we find the place, stand still.
ეს ვინ არის, ანრი? მოდი შენგან დავიწყოთ. არავის ამ პროექტში ის ენერგია, ის ძალა სცენაზე არ აქვს, რაც გააჩნია გიორგის. ალბათ ეს არის ის ჯარისკაცული სული, რომელიც მას პირდაპირ საჯარისო ნაწილიდან გადმოაქვს სცენაზე. ბრავო! არაჩვეულებრივი იყო ეს ენერგეტიკა. დიდი მადლობა, ანრი. სოფო, გისმენთ. არაჩვეულებრივია, მე უბრალოდ არ ვიცი როგორ შევაფასო გიორგი. პირველი გამოჩენიდანვე ის ჩემი ფავორიტია ერთ-ერთი და აი ეს მართალი თქვა ანრი, ის ენერგეტიკა რომელიც აქვს გიორგის არავის არ აქვს აბსოლუტურად. მე უბრალოდ გიორგის ვურჩევდი მეგობრულად, რომ მისცეს უფრო მძიმე როკი სამღერის სიმღერები, რომ უფრო გამოაჩინოს აი ეს თავის ენერგეტიკა, იმიტომ რომ აწובה ეს მოდის და მინდა უფრო მეტი რომ მივიღო, ვიღებ ამას აბსოლუტურად ყველა რეპერტუარში, მაგრამ მე უფრო მეტს მივცემდი. მიღებულია დავალება. მძიმე როკი შენია. თამთა, შენ რა დავალება გაქვს გიორგისთან? გიორგისთან მე დავალება ესეთი მაქვს. რაღაცის თქმა მინდა, მაგრამ ისეთი ამბავი ხდება გიორგი, შეიძლება ვინმე არ მცემოს თქო, მეშინია. ჩემთვის ოდნავ, არა, ჩემ აზრს ვიტყვი ესთეტიკურად, ანუ რა თქმა უნდა გემოვნებაზე არ დაობენ, მაგრამ ჩემთვის ოდნავ ძველმოდიური იყო ყველაფერი აქ, მაგრამ არაჩვეულებრივი ძველმოდიური, ანუ გადამაგდო ცოტა სხვა აწლეულში. მაგრამ ცუდი გაგებით არა, კარგი გაგებით. მე გიორგის ურჩევდი, რომ ძიმე, მაგრამ ცოტა ახალი რაღაცებიც ამღეროს გიორგის. ეს არის ჩემი რჩევა, ისე არაჩვეულებრივი ბიჭია, რა თქმა უნდა შენიშნა სხვა არანაირი. მართალი ხარ. ეს პოტენციალი აქვს დარწმუნებული ვარ, რომ აბსოლუტურად განსხვავებული სიმღერებიც რომ მისცეს. რა თქმა უნდა. გიორგი პირველ რიგში ვიტყვი, რომ ჩვენ სპეციალურად შევარჩიეთ გიორგისთვის სწორედ ასეთი სიმღერა, ბალადა, სადაც მას უნდა გამოეჩინა თავის ვოკალი, ხმა ბევრად უფრო კარგად და ძლივს მოვესწარი, რომ ბონჯოვი, რომელიც რეალობაში აი თამთას უფრო გავს დავარცხნილი ესეთი ქერა, ძლივს დააკაცე გიორგი და ამისთვის დიდი მადლობა, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ მამაკაცური ვარიანტი ნამდვილი ბონჯოვისი. მეორე, რაც შეეხება იმას, რომ სიმღერა ძველია, ამაში ვერ დაგეთანხმები, იმიტომ რომ სიმღერაზე არ მაქვს ლაპარაკი. არ დავკონკრეტდები, მაგრამ ოფიციალურში კი ბატონო, მე გამომიყენე. მაგრამ ცოტა ძველი, აი ძველი. კი ბატონო, სწორედ ამაზე ვსაუბრობ. მე გონია რომ შენ სიახლე გინდა უბრალოდ გიორგისგან, ხო? კლასიკური როკისკენ არის, რა თქმა უნდა, გიორგი გადახლილი, მაგრამ მე ვთვლი რომ სწორედ გიორგისნაირი ადამიანები საჭიროა ქართულ სცენაზე იმისათვის, რომ მათ ხიდი დაამყარონ აი კლასიკურ როკსა და თანამედროვე მუსიკას შორის, იმიტომ რომ თუ იმ საფუძველზე არ დადგა მუსიკა, მაშინ ჩვენ ახალს ვერაფერს ვერ შევხვდით. დიდი მადლობა გიორგისთვის, რომ არის სწორედ ხიდი და ახალგაზრდობას აჩვენებს ახალგაზრდულად სწორედ იმ მუსიკას, რომელიც ათეულობით წლის წინ იქნებოდა. დიდი მადლობა გიორგი, შენ ნამდვილი ჯარისკაცი ხარ. დიდი მადლობა ჯიური. და ჩვენ ყველა ვამაყობთ შენით. მე კი შეგახსენებთ იმისათვის, რომ ეს ნამდვილი ჯარისკაცი დარჩეს პროექტში, აუცილებლად დაურეკეთ მას ნომერზე 093-300-304 მაგთი ჩვენმა წარდგენმა ამის საშუალება ნებისმიერი ქსელის აბონენტს მისცა. სულ ცოტა დრო რჩება ხმის მისემის შეწყვეტამდე. სულ მალე გავიგებთ თუ ვინ გახდა ფავორიტი ბიჭების კატეგორიაში. გავაცილოთ გიორგი ნაკაშიძე. ყველაზე მთავარი კი წინ არის ძვირფასო მაყურებლებო. X-ფაქტორი ძალიან მალე რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებათ. არ გადართოთ. რეკლამის შემდეგ ყველაზე მთავარი. რა არჩევანს გააკეთებს მაყურებელი? ვინ გახდება კატეგორიის დღევანდელი ლიდერი? მენტორის გადაწყვეტილება. ვინ დატოვებს პროექტს? არ გამოტოვოთ არც ერთი წამი. მარტისა და რუსთავი ორის ერთობლივი პროექტი X-ფაქტორი დაბრუნდა და პირველი ლაივ კონცერტი გრძელდება. მე კი შეგახსენებთ, რომ მაგთიმ ყველა ქსელის აბონენტს მისცა საშუალება, რომ დარეკონ და 10 კვირის განმავლობაში ერთად ავირჩიოთ X-ფაქტორი 2015. იახ, ნამდვილად ასეა. და X-ფაქტორის გენერალური სპონსორია ლუც სახარში ზედაზენი. ზედაზენი, აბა რა. აბა რა, გიორგი. ასევე X-ფაქტორის სპონსორია უგემრიელესი ბარამბო. და ნელ-ნელა უკვე უახლოვდებით ძალიან დრამატულ მომენტს.
თუმცა ჯერ კიდევ გაქვს ცოტა დრო, რომ დაურეკოთ თქვენს რჩეულებს და ცოტა რომ გაგიადვილოთ ეს ყველაფერი, ძალიან რთულია, იმიტომ რომ მართლა ძალიან მაგარი კონკურსანტები ყავს. მოდი კიდევ ერთხელ გადავალოთ თვალი, როგორ იმღერა დღეს ბიჭების კატეგორია. Magari biçebi kaldı. Martla Zalyan Tulya Arçevanis gaketeba. Da ay am kategoris, kvela konkursanti scena zedgas. Da erta tvelo debit halkis gadat spetilebas. Zustat ati tamir çeba, xmis mitsemiş çetvetamde. Ati! Çıra! Rva! Şvidi! ხუთი. ხუთი. გამომრჩა. სამი. ორი. და ერთი. ხმის მისემა შეწყდა. და ყველა ველოდებით ხალხის გადაწყვეტილებას, რომელიც უმთავრესია. Mentoris da biçebit ძალიან ნერვიულობენ. Მე ძალიან ნერვიულობ. ძალიან ძნელია, ძალიან ძნელია 4-დან რომელიღაცა გავუშვა. ძალიან ძნელია. მე ძალიან მე. მაგრამ შემოსული ხმების აბსოლუტური უმრავლესობა 50% მიიღო. ანუ ბიჭების კატეგორიის ლიდერი გახდა და პროექტში გარანტირებულად რჩება ნეტა ვინ. გიორგი ნაკაშიძე. მოდი ჩვენ და გიორგი, მოდი, მოდი. გილოცავ გიორგი. დანარჩენი სამი არაჩვეულებრივი ბიჭისგან სამწუხაროდ ერთ-ერთი დატოვებს X ფაქტორს. ეს შეიძლება იყოს რეზი ქარცივაძე. გურამ საყვარელიძე ან შეიძლება იყოს ძიმა კობეშავიძე. და მოვიდა დრო, რომ გიორგი უნდა გააკეთოს არჩევანი. გიორგი, შენ უნდა დაასახელო ორი კონკურსანტი, რომელიც გარანტირებულად დარჩება X ფაქტორში. ვინ იქნება პირველი? კარგი, პირველ რიგში ვიდრე გარანტიებს მივცემდე კონკურსანტებს, უნდა ვთქვა, რომ მართლაც ჩემთვის ძალიან ძიმე არჩევანის გაკეთება, იმის გამო რომ ჯერ ეს ერთი
პროფესიულად მე ისე შევარჩიე 4-ეული, რომ ყველა არის განსხვავებული მიმდინარეობის, განსხვავებული ჟანრის და რომელიც არ უნდა წავიდეს კონკურსინდან, ეს იქნება შედეგი მექნება ასეთი, რომ რომელიღაცა მიმართულებას მუსიკაში მთლიანად დავკარგავ სამწუხაროდ, მაგრამ ამას ვერ ავცდები. ასე რომ როგორც მუსიკოსებზე ძალიან მწყდება გული, მაგრამ როგორც ადამიანებზე, იმიტომ რომ ჩვენ მიუხედავთ იმისა, რომ მხოლოდ პირველი ლაივი გვაქვს დღეს, ძალიან გრძელი გზა გამოვიარეთ აქამდე მოსასვლელად და ჩვენ აღარ ვართ კონკურსანტები და მენტორი, ჩვენ მეგობრები ვართ. თანაბარი ურთიერთობა გვაქვს ერთმანეთთან. ამიტომ ადამიანურადაც ძალიან ძნელი იქნება ჩემთვის ნებისმიერის გაშვება. ეხლა რაც შეეხება პირველ კონკურსანტს, რომელსაც მე დავტოვებ X-ფაქტორში. მე მჭირდება ადამიანი, რომელიც თავისუფლად დაიპყრობს წვერვალებს. ჩვენ რაც უფრო წინ წავალთ, მით უფრო გართულდება ამოცანა და შესაბამისად მით უფრო მაღლა და მაღლა მოგვიწევს ასვლა. აქ არის ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც მე დარწმუნებული ვარ, რომ ამას ძალიან კარგად შეძლებს. და ვინ არის ეს? სიამდვილეში მე ვლაპარაკობ, მაგრამ ბევრს არ ფიქრობ, იმიტომ რომ ეს არის ზიმა კობეშავიძე. ზიმა რჩება X-ფაქტორში. დიმა კობეშავიძე ერჩება, გილოცა, მოდი ჩვენთან. ვაშა. გილოცა, ჩემო დიდო ადამიანო. გიორგი, დაგვისახელე მეორე კონკურსანტი, რომელიც დარჩება X-ფაქტორში. ერთი წამით. დარბას ხო? ერთი წამით სიჩუმე იყოს. მე ცალ-ცალკე მაინტერესებს თქვენი რეაქცია, იმიტომ რომ მე ვთქვი, როდესაც გურამზე ვსაუბრობდი, მე მაინტერესებდა რამდენად მიიღებდა ხალხი გურამს. მაინტერესებს რამდენი მხარდამჭერი ყავს გურამს. კი ბატონო. ახლა მაინტერესებს რამდენი მხარდამჭერი ყავს რეზის. კარგი, მე ვიტყვი, რომ დიახ, გურამი მე ვთქვი, რომ ძნელად მისაღებია მაყურებლისთვის, იმიტომ რომ მისი ღირსებები ცოტა ღრმად არის დამალული. რეზი ბევრად უფრო ადვილად ახდენს ეფექტს, ესეც მე ვთქვი და პოზიტივი ბევრად უფრო ადვილად გადმოაქვს მაყურებელზე. მაგრამ აქ ჩემი აზრით არის ერთი მაგრამ. თუ გავითვალისწინებთ ჩვენი კონკურსების ისტორიას, მე ვიცი, რომ ამ მიმდინარეობას, რომელსაც მიყვება გურამი, ალტერნატივას, გრანჟს, უფრო როკს, ბევრად უფრო დიდი შანსი აქვს, რომ მივიდეს გამარჯვებამდე. იმ მიმდინარეობას, რომელსაც მიყვება რეზი, უფრო ნაკლები. ისევ გამოცდილებით თუ ვიმსჯელებ. ამიტომ მე უნდა გადავწყვიტო, მივცე შანსი რეზის, რომ შესთავაზოს ერთი წამით. ჯერ არ მითხავს არაფერი. მე უნდა გადავწყვიტო, მივცე შანსი რეზის, რომ შესთავაზოს მაყურებელს, აი ეს მიმდინარეობა და ამ მიმდინარეობით მივიდეს ფინალამდე, თუ დავყვე უფრო გარანტირებულ მიმდინარეობას, ალტერნატიულ მუსიკას, რომელსაც ჩვენთან უფრო კარგად იღებს ხალხი და უფრო აფასებს. და რა გადაწყვეტილებას მიიღებ, გიორგი? ვინ რჩება X-ფაქტორში? გაინტერესებთ გადაწყვეტილება? ახლა ვიტყვი. რეზი, შენთვის X-ფაქტორი გრძელდება, სახლში მიდის გურამი. სამწუხარო, გურამს უნდა დავამშვიდობოთ. ძალიან სამწუხარო ეს ყველაფერი. გიორგი სამეული კი ასე გამოიყურება. გიორგი ნაკაშიძე, ზიმა კობეშავიძე და რეზი ქარჩივაძე. სოფოს და გიორგის კატეგორიაში უკვე 3-3 კონკურსანტია. მომდევნო კონკურსის ასეთივე დრამატული და საინტერესო იქნება. რადგან ზუსტად იგივე პრინციპი. არჩევანის გაკეთება მოუწევს ანრის და თანთას. შემდეგ ორშაბათს ისე უფრო მაგარი სანახაობით დაგიბრუნდებით. ზუსტად ერთი კვირით გემშვიდობებით. ნახვამდის.
შემდეგ ორ შაბათს X Factor-ის მეორე live კონცერტი. კიდევ ორი მენტორი და ორი კატეგორია. ანრი და ბავშვი. დამთავრდა ჯგუფები. წესები უცვლელია. პირველ არჩევანს გააკეთებს მაყურებელი. მენტორებს ისევ რთული გადაწყვეტილების მიღება მოუწევს. ანრის და თამთას კატეგორიებს თითო-თითო კონკურსანტი დატოვებს. ზუსტად ერთ პირაში. X-Factor-ი დაუვიწყარი სანახაობით დაბრუნდება.